გურიის სოფლების ნაწილი ისევ გარე სამყაროსაა მოწყვეტილი, კვლავ ვერ ხერხდება შესვლა და მათთან დაკავშირება. თოვლის საფარი თითქმის 3 მეტრს აღწევს. მიმდინარეობს გზების გაწმენდა, სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოებში ჩართულნი არიან როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისი დანაყოფები, ასევე თავდაცვის ძალებიც. ცოტა ხნის წინ დასრულდა ოზურგეთში საკოორდინაციო საბჭოს სხდომა. პრემიერ-მინისტრმა პირადად მოისმინა მიმდინარე სამუშაოების შესახებ ინფორმაცია და დაიგეგმა უახლოეს საათებში შესასრულებელი გეგმა. ვითარება კვლავაც საკმაოდ რთულია. ერთ-ერთი კრიტიკული მონაკვეთი იყო სოფელში რომამდე მოსასვლელი გზა. მთლიანად იყო გასაწმენდი, მთლიანად იყო მოწყვეტილი სოფელი, ეს სოფელი და რამდენიმე მიმდებარე სოფელი ოზურგეთს, ქალაქს და ღამის განმავლობაში დილამდე მაშველებმა ძალიან აქტიურად იმუშავეს და მთლიანად გაიწმინდა გზის ეს მონაკვეთი. შესაბამისად კომუნიკაცია არის აღდგენილი. გარდა ამისა, გზის არარსებობის გამო აქ ელექტროენერგიის მიწოდებაც არის ჯერ კიდევ შეწყვეტილი და გზის გაწმენდა იძლევა იმის საშუალებას, რომ უახლოეს საათებში ელექტროენერგიის მიწოდებაც აღდგეს. ენერგოპროსთან მქონდა ამაზე საუბარი და დაგვირდნენ, რომ უახლოეს საათებში ეს პრობლემა მოგვარდება. ანალოგიურად ყველა სხვა დასახლების შემთხვევაში მსგავსი სამუშაოები არის ჩასატარებელი, გრძელდება კიდევ ერთხელ ვიტყვი აქტიურად მუშაობა იმისათვის, რომ აღდგეს კომუნიკაცია, სადაც საჭირო აღდგეს ელექტროენერგიის მიწოდება და ნუ ეს სამუშაოები რა თქმა უნდა გაგრძელდება, ასევე მაქსიმალურად, სადაც ამის საჭიროება იქნება, უზრუნველყოფთ მოსახლეობას სურსათით, მედიკამენტებით. ძალიან აქტიურად მუშაობს სასწრაფო დახმარების ბრიგადები და ნუ აქამდე არ გვაქვს არც ერთი კრიტიკული შემთხვევა, როდესაც იყო ასე ვთქვათ გადაუდებელი აუცილებლობა და სასწრაფო დახმარების ბრიგადამ ვერ შეძლო ადგილზე მისვლა. ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში სასწრაფო დახმარების ბრიგადები ახერხებდნენ ადგილზე მისვლას და სასწრაფო დახმარების გაწევას. საქართველოს პრემიერ-მინისტრის დავალებით თავდაცვის ძალები უკვე მონაწილეობენ სტიქიასთან გამკლავების ღონისძიებებში. მობილიზებულია რამდენიმე ათეული ტექნიკა, რომელიც სპეციალური ტექნიკა, რომელიც გამოიყენება იმისათვის, რომ მივიდეთ ისეთ ადგილებში, სადაც მისვლა არის გართულებული და ამავდროულად ჩვენი ძალები ჩართულები არიან გაწმენდით სამუშაოებში. რა თქმა უნდა, ასევე ჩვენი თავდაცვის ძალების წარმომადგენლები, ჯარისკაცები არიან უშუალოდ კონკრეტულ სოფლებში, სადაც ისინი შედიან ოჯახ-ოჯახ, უკვე დადიან ოჯახ-ოჯახ და იმ ადამიანებთან, რომლებსაც ყველაზე უფრო მეტად სჭირდებათ დახმარება. მყარდება კომუნიკაცია, თუ არსებობს რაიმე საშუალება, რომელსაც იმათ შეუძლიათ ადგილზე მიაწოდონ, ეს იქნება საკვები თუ მედიკამენტები, ამასაც უზრუნველყოფენ, მაგრამ ამავდროულად მათ აქვთ ოპერატიული კავშირი თითოეულ შტაბთან, რაც საშუალებას იძლევა, რომ მათ მიაწოდონ ოპერატიული ინფორმაცია შტაბებს და დამატებითი საჭიროების შემთხვევაში სხვა ჯგუფებიც მივიდნენ. ჩვენ რამოდენიმე ასეული ჯარისკაცია მობილიზებული სხვა საჭიროებების არსებობის შემთხვევაში მომავალშიც შეგვიძლია დამატებითი ძალის გამოყენება, რომელიც საშუალებას მოგცემს მაქსიმალურად, თუმცა ამ ეტაპისათვის ასეთი დავალება არ არის. ვინარჩუნებთ როგორც საერთაშორისო, ასევე შიდა სახელმწიფოებრივ გზებზე უწყვეტ რეჟიმში წმენდას, რაც გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ დაკავშირებადობის პრობლემა არ არის, თუმცა რა თქმა უნდა ამავდროულად არის კონკრეტული მდებარეობები, სადაც სწორედ კლიმატური პირობებისა და ძალიან დიდი თოვლის, ასე ვთქვათ, მოცულობის გამო რეალურად ჯერ კიდე გამოწვევა არის, თუმცა ამ მიმართულებითაც მობილიზებული არის ბევრი საშუალება ტექნიკასთან ერთად, რა თქმა უნდა, მოგეხსენებათ, რომ ჩართული არიან მაშველები, ჩართული არის ჯარი და ამ რესურსების გამოყენების შედეგად უკვე ხდება წინსვლა ამ მიმართულებით. პრიორიტეტია ის ლოკაციები, რომელიც მოწყვეტილი იყო გარე სამყაროს. მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა როგორც სასოფლო გზების გაწმენდა, ასევე მოსახლეობასთან კონტაქტი ბრუანების საშუალებით. ადგილზე მობილიზებულია როგორც საგანგებო სიტუაციის მართვის სამსახურის თანამშრომლები, ასევე თავდაცვის სამინისტრო და ეს ჯგუფება თუ ახდენს თითოეულ სოფელში შესვლას, გადაადგილებას, საკვების მიწოდებას, აუცილებლობის შემთხვევაში ადამიანების გამოყვანას სოფლებიდან. თავები თლა მოწყვეტილია, დავარდნილია ძირს, წყალი არა გვაქვს, შუქი არა გვაქვს, გაზია, გაზზე მარტო რას იზავთ თქვათ, ხო? ხან გაზიც ითიშება, მაგრამ უშუალოდ შუქი და იგი არ გვაქვს. იქი არის ისეთი ხაზი, რომელიც ვერ უდგებიან. არის გაბურჯებული ხაზი და არავის არ აინტერესებს, იქ რომ მიზან რომ ქალაქ გარეთა. ძალიან ცუდი მგონი. არც გზები, არც შუქი არ გვაქვს, არც წყალი არ გვაქვს. ფშერები ვართ, იგი ვართ. ესე იგი ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ. ვერც სამსახურებში მივდივართ და ჭარატექსში ვერცად ვერ მივდივართ, იმიტომ გზები არაა. უსახლობას ვაქვს, სინათლე არის, წყალი იქნება. ხანდახან პრობლემა არ არის ნამდვილად. სოფლებში რა ხდებაო, რაც ამ სოფლებში რა ვიცი. ბათუმში კვლავ რთულია სიტუაცია. პრობლემები რჩება გადაადგილების კუთხით. გზები იწმინდება ცენტრალურ ნაწილში. მესამე დღეა არ მოძრაობს საზოგადოებრივი ტრანსპორტი. შეწყვეტილია სასწავლო პროცესი, კვლავ დაკეტილია კომერციული ობიექტების ნაწილიც. ძალიან ცუდი მდგომარეობა. შეერთებული მოძრაობა, ხალხი თვალობს, რა ვიცი, ესეთი მდგომარეობა. ეხლა ვერ გადაადგილდები. ვერა. დილას გამოვედი და აგერ გავახვა, ვერ ხვდები რა ხდება. წინ ახლა გიკითხებოდი რა ხდება. არ ვიცი. გეჯერებით აგერ ვარ. ფერი გაწმენდილია კაცურად არის ვაფშე რა. ენერგო რესურსები უწყვეტად მიეწოდება უკვე ქალაქ ბათუმის მაცხოვრებელს და ყველა აბონენტს. მნიშვნელოვანია, რომ საავტომობილო გზების წმენდის ნაწილში ერთსა და იმავე ქუჩას და ქუჩის მონაკვეთს დღე-ღამის განმავლობაში დაახლოებით 4-5ჯერ წმენს სპეციალური ტექნიკა. ამ ეტაპისათვის გზების უმეტესი ნაწილი და ცენტრალური გზები გაწმენდილი არის. ამავდროულად მიმდინარეობს როგორც მეორადი, ასევე პარალელური ქუჩების გაწმენდითი სამუშაოები 14 ადმინისტრაციულ ერთეულში. გარკვეული შეფერხებები იყო სხვადასხვა მისამართებზე, სადაც როგორც სახურავის ჩამონგრევის, ასევე საჩივლელების ჩამონგრევის ფაქტები იყო. 8 ოჯახი ამ ეტაპისათვის გაყვანილი არის უსაფრთხო ადგილზე და ქირით ყველა სათანადო შეტყობინებას, რომელიც დღე-ღამის განმავლობაში დაახლოებით 400-მდე იყო, მასზე რეაგირებს როგორც მუნიციპალური სამსახურები, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური სამსახურები. პარლამენტის თავმჯდომარემ საქართველოს წინააღმდეგ შეტევებსა და ომში ჩართვის მცდელობაზე ისაუბრა. შალვა პაპუაშვილმა სალომე ზურაბიშვილთან 25 თებერვალს გამართული შეხვედრის დეტალებიც გაიხსენა. პარლამენტის თავმჯდომარის შეფასებით ხელისუფლებამ ქვეყანას ომი აარიდა. გუშინ სალომე ზურაბიშვილმა მემორიალთან თქვა ტყუილი, რომ თითქოს 25 თებერვალს სანქციები არ იყო დაწესებული. 23-ში იყო უკვე ამერიკის შეერთებული შტატების სანქციები, 23-ში, 24-ში ევროკავშირის სანქციები დაწესებული. ზუსტად 25 თებერვალს 2022 წლის 25 თებერვალს შედგა შეხვედრა ქალბატონ სალომესთან რეზიდენციაში, სადაც დაიწყო ჩვენი საუბარი იმით, რომ რა შურებით ახლა, აი ხედავთ, ზელენსკი გმირად არის ქცეული და თქვენ სად ხართო და რას აკეთებთო. აი ეს იყო მისთვის სამაგალითო, ასე ვთქვათ, მდგომარეობა იქნებოდა, რომ საქართველო შესულიყო ესკალაციაში, მაშინ რომ დაგვეჯერებინა საქართველოს ხელისუფლებას, მათთვის დაგვეჯერებინა, ჩვენ დღეს ვიქნებოდით ომგამოვლილი ქვეყანა და ეს ქვეყანა 3 წელი ომში ვერ იქნებოდა უკრაინისგან განსხვავებით, 10 ჯერ მცირე ვართ უკრაინაზე, ომგამოვლილი ქვეყანა და რა ფორმაში ვიქნებოდით, ვისი ტანკი იდგებოდა, ვისი ტყვია გაისვოდა ამ ქვეყანაში, ეს იქნებოდა მხოლოდ უცხოური შეშფოთების განცხადებების ნაწილი. ერთ მხარეს დგას ქართული ოცნება, საქართველოს ხელისუფლება, რომლისთვისაც ერთადერთი კრიტერიუმი არის ეროვნული ინტერესები. მეორე მხარეს დგას პოლიტიკური ოპოზიცია, მისი მედია, მისი NGO-ები, მისი მხარდამჭერები, რომლებისთვისაც ეროვნული ინტერესები ხანდახან არის, მაგრამ ხანდახან შეიძლება რაღაც სხვა გლობალურმა ინტერესმა გადასძალოს ეროვნულ ინტერესებს და ასე მოხდა მათთვის 2022 წლის თებერვალში. გვეუბნება რომ ჯანდაბას გავრისქოთ ომი, ოღონდ გავაგზავნოთ მოხალისეები უკრაინაში. ჯანდაბად გავრისქოთ ომი, ოღონდ დავაწესოთ სანქციები. სიტყვა-სიტყვით დავაინიცირეთ ამერიკული ფარა. მათ შორის განზრახ დატოვებული არის ის ტერმინები, რომელიც გამოყენებულია ამერიკულ ფარაში, რომ სპეკულაციისთვის 1 გრამი შესაძლებლობას არ დაგვეტოვებინა ვინმეს ეთქვა, რომ იქ სხვა რამე წერია და აქ სხვა რამე წერია. ეხლა არის იდენტური. ყველა ტერმინი, ყველა სიტყვა, ყველა მძიმე, ყველა წერტილი არის იდენტური და ახლა პარლამენტი უკვე ტერმინოლოგიურად მოარგებს ამას ქართულ რეალობას. თუ უნდათ ეხლა რომ აკრიტიკონ ამერიკის შეერთებული შტატები, იციან სად არის საელჩო, კი ვნახეთ ჩვენ პირველად მათ ლიბერალურ ისტორიაში, გუშინ როგორ შეუვარდნენ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ვებგვერდს და ფაქტობრივად ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ თავის თავზე იგრძნო ის, რასაც ჩვენ დიდი ხანია მათ მიერ დაფინანსებული NGO-ებისგან გვგრძნობთ. ხელისუფლებას და საზოგადოებას გულისხმობ, იმ ბულინგს, იმ ზიზღის ენას, იმ ასე ვთქვათ, მუქარას, რომელიც მოედინებოდა ხოლმე ქართველი სუბიექტების მიმართ. ერთადერთი შესაძლებლობა გააკრიტიკონ ჩვენს მიერ ახლა დაინიცირებული კანონი არის ის, რომ თქვან, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არის ცუდი და ამას თავისთავად ლიბერალური ინტერნაციონალი ვერ იტყვის. რეგიონული კუთხით თანამშრომლობა, სტრატეგიული პარტნიორობის გაღრმავება, ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ვითარება და რუსეთ-უკრაინის ომის გავლენა რეგიონზე. ესაა ძირითადი საკითხები, რაზეც საქართველო-თურქეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელმა ჯერ შეხვედრაზე იმსჯელეს და შემდეგ მედიისთვის გამართულ ბრიფინგზე ისაუბრეს. 26 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ მე მინდა დიდი წარმატება ვუსურვო ახალ ქართულ მთავრობას. კიდევ ერთხელ მინდა საგარეო საქმეთა ახალ მინისტრს მივულოცო პოსტი. რა თქმა უნდა, ჩვენი ძირითადი პოლიტიკა გახლავთ რეგიონალური ურთიერთობების გამტკიცება და ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან გარკვეული ურთიერთობების გამყარება. იმისთვის, რათა ჩვენს რეგიონში დამყარდეს და უზრუნველყოფილ იქნას უსაფრთხოება და პროგრესი. საქართველო არის მნიშვნელოვანი სტრატეგიული პარტნიორი და ჩვენ ძალიან წარმატებით განვაგრძობთ ამგვარი ტიპის მეგობრულ ურთიერთობას. აი ამ ძალისხმევის შედეგად ორივე ქვეყანამ დაამყარა ერთმანეთთან სამაგალითო ურთიერთობა, რაც რასაკვირველია, მომგებიანია და სასარგებლოა ორივე მხარისათვის თანაბრად. ამას რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ჩვენ ამას დიდი ყურადღებით ვეკიდებით. ჩვენი ძალისხმევა ძირითადად არის რეგიონული მშვიდობის დამყარებისკენ მიმართული. ამიტომ ორივე ქვეყანა ცდილობს, რომ დიდი წვლილი შეიტანოს ენერგორესურსების განვითარებაში ჩვენს რეგიონში. ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანია ვახსენოთ ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის უმნიშვნელოვანესი მილსადენი, ნავთობსადენი, რომელიც აგრეთვე ენერგოუსაფრთხოების კუთხითაც დიდ როლს თამაშობს. ჩვენ დავამყარეთ როგორც სამხრივი, ასევე ორმხრივი ურთიერთობების სხვადასხვა ფორმატში და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ მიგვაჩნია და მიგვაჩნდა საქართველო როგორც ჩვენი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პარტნიორი. თურქეთი უპირველესი სავაჭრო პარტნიორი გახლავთ საქართველოსთვის ბოლო 16 წლის მანძილზე. ამას რა თქმა უნდა ხელს უწყობს ტრანსკასპიური პროექტები, შუა დერეფნის პროექტი, რომელიც ხელს უწყობს აღმოსავლეთ-დასავლეთის დაკავშირებადობას და იგივე მნიშვნელობის მატარებელი გახლავთ თავად ყარსის რკინიგზა, რომელიც ჩართულია სხვადასხვა გადაზიდვების ოპერაციებში. ჩვენ რასაკვირველია დიდ ყურადღებას ვაქცევთ როგორც სამხედრო, ასევე უსაფრთხოების დარგში თანამშრომლობას და რა თქმა უნდა იმ პროექტებს, რომლებსაც ჩვენ ვასრულებთ ნატოს პარკებში. დღეს მე ძალიან ფართო ფორმატში მქონდა საუბარი ჩემს კოლეგასთან იმ თემასთან დაკავშირებით, რომელიც მიმდინარეობს როგორც აფხაზეთში, ასევე სამხრეთ ოსეთის რეგიონში და ჩვენ ყველანაირ მხარდაჭერას ვუცხადებთ საქართველოს ამ მიმართულებით წარმართულ ძალისხმევაში. ჩვენ აგრეთვე ვისაუბრეთ უკრაინასა და რუსეთს შორის გაჩაღებული ომის თაობაზე და რა თქმა უნდა ჩვენ ყოველმხრივ ვეწინააღმდეგებით ამ დონის ნგრევას, რომელიც გამოიწვია ამ ომმა და ვცდილობთ, რომ ინიციატივები არ დავიშუროთ იმისთვის, რათა ეს პრობლემა, ეს კონფლიქტი მშვიდობიანად გადაიჭრეს. თურქეთი საქართველოს განსაკუთრებული მეგობარია. ორ ქვეყანას შორის სტრატეგიული პარტნიორობა სწორედ ამ მეგობრობას ეფუძნება. ჩვენ დიდად ვაფასებთ სამხრივი თანამშრომლობის ფორმატს, რაც გვაკავშირებს თურქეთთან და აზერბაიჯანთან. ორივე ქვეყანა ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიული პარტნიორი. მე იმედი მაქვს, მომავალში მექნება შესაძლებლობა გავაგრძელოთ თქვენთან მუშაობა ამ ფორმატში და ერთად შევიტანოთ წვლილი სტრატეგიული პარტნიორობის კიდევ უფრო გაძლიერებაში სამხრივ ფორმატში. საქართველო მტკიცედ ემხრობა სამხრეთ კავკასიაში მშვიდობიანი თანაცხოვრების იდეას და მზად არის გააგრძელოს თავისი წვლილის შეტანა რეგიონში მშვიდობისა და კონსტრუქციული თანამშრომლობის ხელშეწყობის პროცესში. უსაფრთხოების გამოწვევების კონტექსტში ჩვენ ვისაუბრეთ რუსეთის ფედერაციის მიერ უკრაინის წინააღმდეგ არსებულ ომზე და მის მძიმე შედეგებზე და რა თქმა უნდა ომის შეწყვეტას და სამშვიდობო შეთანხმების მიღწევას უდიდესი მნიშვნელობა აქვს ევროპული და რეგიონული უსაფრთხოებისთვის და სამომავლოდ მისი მშვიდობიანი განვითარებისთვის. ჩვენ გვაქვს წარმატებული ისტორია ერთობლივი პროექტების განხორციელების, რომლებმაც ერთგვარად დადებითი მუხტი შეძინა როგორც ჩვენს ურთიერთობებს, ასევე ჩვენს პოზიციონირებას. საკუთრებით, როდესაც საკითხი ეხება დაკავშირებადობას, ამ მიმართულებით იცით, რომ ეს არის საქართველოსთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება და რა თქმა უნდა, ამ ფუნქციის, ამ მიზნის შესასრულებლად ჩვენ ძალიან ვაფასებთ და გვჭირდება ჩვენს პირველ რიგში უშუალო მეზობლებთან ურთიერთობა, ჩვენი უშუალო მეზობლების მხარდაჭერა და პარტნიორობა. ამ მხრივ ნამდვილად სამაგალითოა ჩვენი თანამშრომლობა თურქეთის რესპუბლიკასთან, რასაც ძალიან ვაფასებთ, რაც უკვე 10 წლეულებს ითვლის და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი მეგობრობით, ჩვენი თანამშრომლობით კიდევ უფრო მეტად განვავითარებთ იმ შესაძლებლობებს, რაც თურქეთს და საქართველოს აქვს. საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ხდომაზე საქართველოს პარლამენტის მუდმივ მოქმედი დელეგაციების 2024 წლის მუშაობის ანგარიშები წარადგინეს. დეპუტატებმა მოისმინეს საპარლამენტთაშორისო კავშირი მართლმადიდებლობის საპარლამენტთაშორისო ასამბლეაში, ეუთოს საპარლამენტო ასამბლეაში, ევრონესტში, ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეასა და ნატოს საპარლამენტო ასამბლეაში მუშაობის შედეგები. ისაუბრეს ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის ზამთრის ხდომაზე განვითარებულ მოვლენებზე. წინა კვირაში ამ კომიტეტის სამი წევრი, ქალბატონი მაია, ბატონი ლევანი და მე გავხდით ვენაში, სადაც მივიღეთ მონაწილეობა ზამთრის სესიაში. იყო ძალიან ბევრი ჩვენი ოპოზიციის მხრიდან და მათ შორის ვიტყვი, რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ერთგვარად სტუმრის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, დელეგატის სტუმრის სტატუსით იმყოფებოდნენ ვენაში, თუმცა მათ რა თქმა უნდა არ ქონდათ უფლება, რომ დასწრებოდნენ სხდომებს ან მონაწილეობა მიიღოთ დებატებში, მაგრამ დერეფნებში ისინი ცდილობდნენ, რომ ყველანაირად პრობლემები შეექმნათ საქართველოს დელეგაციისთვის, მათ შორის ცდილობდნენ, რომ როგორმე ასე ვთქვათ, არ ეღიარებინათ ჩვენი იქ ყოფნის ლეგიტიმაცია, თუმცა მინდა გითხრათ, რომ მათ კოვზი ნაცარს ჩაუვარდათ და ერთადერთი მოკავშირე ჭალებში, რომელიც მათ ჰყავდათ იქ, იყო თქვენთვის და ყველასთვის კარგად ნაცნობი ბატონი ჯო ვილსონი, რომელიც დღეში 77 ტვიტს წერს, სრულიად უაზრო სურეალისტურ ტვიტებს წერს საქართველოს შესახებ. ეს იყო და ეს შესაბამისად ბატონმა ვილსონმაც, რომელმაც ასევე სრულიად უაზრო განცხადებები აკეთა სხდომაზე, ჩვენგან მიიღო საკადრისი პასუხი და მათ შორის ბევრმა დელეგაციამ, ძალიან ბევრმა დელეგაციამ ასე ვთქვათ, თავის გამოსვლაში აღნიშნა, რომ საქართველოს ყოფნა ეუთოში და მათ შორის საპარლამენტო ასამბლეაზე არის აუცილებელი. საერთაშორისო კავშირი რჩება მნიშვნელოვან საერთაშორისო პლატფორმად გლობალური გამოწვევების განსახილველად, მათი მოგვარების გზების განსასაზღვრად, ქვეყნებს შორის საუკეთესო პრაქტიკის გასაზიარებლად, აგრეთვე სხვადასხვა ქვეყანასთან ორმხრივ და მრავალმხრივ დონეზე საპარლამენტო დიპლომატიის გასაძლიერებლად. საერთაშორისო კავშირში მონაწილეობა კარგი შესაძლებლობაა საქართველოს ოკუპირებული რეგიონების არაღიარების პოლიტიკის გასამტკიცებლად და საერთაშორისო თანამშრომლობის გასავითარებლად. შესაბამისად, მომავალშიც გავაგრძელებთ საპარლამენტო კავშირში ღონისძიებაში აქტიურ მონაწილეობას. ყველა რეზოლუციაში და ყველა განცხადებაში, რომელიც კეთდებოდა ასამბლეის ან გენერალური სამდივნოს შეხვედრის დროს, კაფეოთ ვაფიქსირებდით, რომ მოხსენიებული ყოფილიყო მათ შორის საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციის საკითხი და ეს ყოველჯერზე გაზიარებული იყო. აღსანიშნავია ის, რომ რუსეთის ფედერაციის დელეგაცია არ იღებს ამ მიმდინარე პერიოდში მონაწილეობას ასამბლეის სხვადასხვა ღონისძიებების მუშაობაში, მაგრამ როდესაც ჩვენ რეზოლუციაში ჩავაწერინეთ, რომ უკრაინაში მიმდინარე პროცესებთან ერთად აღნიშნული ყოფილიყო საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციის საკითხი, ეს გენერალურმა ასამბლეამ გაიზიარა, რეზოლუციაში ეს საკითხი ასახული იყო, თუმცა ამას მოყვა გარკვეული რეაქცია რუსეთის ფედერაციის მხრიდან, მაგრამ საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება და რეზოლუცია მიღებული იქნა იმ წესით, რა წეს, რა რედაქციითაც, სწორედ ჩვენ მოვითხოვეთ ამის, ასე ვთქვათ, მიმდინარეობს ბრძოლა სტიქიასთან, ოპოზიცია კი სპეკულაციებისთვის იცნის დეзинფორმაციების გავრცელებასთან ერთად თუტევენ ხელისუფლების პირველ პირებს, ამბობს სახელმწიფო გუნდის წარმომადგენლები. მათი თქმით, მკაფიო მაგალითია პარლამენტის თავმჯდომარის მიერ გაკეთებული კომენტარის დამახინჯებული კონტექსტით საზოგადოებისთვის მიწოდება. იმ მომენტში, როდესაც საჭირო არის საზოგადოების ერთიანობა, როდესაც საჭიროა კონცენტრირება საქმეზე, ხედავთ ოპოზიციას, მის მედიას და NGO-ებს, რომლებიც ზურგში დანას სცემენ ქართულ საზოგადოებას იმით, რომ აშკარა ცრუ ინფორმაციის გავრცელებით, ცდილობენ დათესონ პანიკა, რაც არ გჭირდება არანაირ მედია სტანდარტში, ისედაც არ ჯდება, მაგრამ ადამიანურ სტანდარტშიც, რა თქმა უნდა, არ ჯდება. გუშინდელი ჩემი კომენტარიც ასე იყო პირდაპირ სპეკულაციურად, ასე ვთქვათ, მანიპულაციაც აღარ ქვია ახლა იმდენად დაჩეხილად იქნა გამოყვანილი, ასე ვთქვათ, ნახევარწამიანი მონაკვეთი. მიზანი გასაგებია, რომ გამოიყენონ ყველა ესეთი, ასე ვთქვათ, მძიმე შემთხვევა თავის პოლიტიკური მიზნებისთვის და პოლიტიკური მიზანის არის ერთადერთი რამ, რომ საზოგადოების ემოციური დათგუნვა, დატვირთვა, დაბნეულობის შეტანა და გაღიზიანება ემოციურად. ზუსტად ამაზე საუბრობს დღეს ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაცია, როდესაც მედია თუ NGO მიმართულებით დაფინანსებებს წყვეტს, იმიტომ რომ ეს აღიარება ითქვა ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლებისგან, რომ აი ეს ამ დაფინანსებით ხდებოდა პროპაგანდისტული ქსელის შექმნა ზუსტად ამისთვის, რომ როდესაც საჭიროა სათანადო ნარატივები აწიონ, აი გუშინდელი დღე არის ამის კარგი მაგალითი, როგორ უნისონში მოქმედებდა ოპოზიცია, მისი მედია, უცხოური დაფინანსებული მედია, უცხოეთიდან დაფინანსებული NGO-ები. იყო აბსოლუტურად ორკესტრირებული, ასე ვთქვათ, პროპაგანდისტული, დეзинფორმაციული შტურმი იმისთვის, რომ საზოგადოებაში შეეტანა დისონანსი. აქვე ვიტყვი, ამ ქვეყანაში რამდენიმე ორგანიზაცია არსებობს, რომელიც მილიონებს იღებს უცხოეთიდან დეзинფორმაციის, მანიპულაციის კონტექსტიდან ამოღებული ნარატივების გავრცელებაში. აი გუშინ იყო საკითხი, რომელიც მათ შორის როდესაც ხდება ასეთ მოვლენების დროს, ასე ვთქვათ, სტიქიური მოვლენების დროს ან სხვა ექსტრაორდინარული სიტუაციის დროს დეзинფორმაციის გავრცელება, ეს მათ შორის სახელმწიფო უსაფრთხოების საკითხიც არის, როდესაც ამ დროს ხდება დეзинფორმაციის გავრცელება. სად იყვნენ ეს დეзинფორმაციის მამხილებელი NGO-ები, ფექტ-ჩეკი და ასე შემდეგ, რომელშიც მილიონებს ხარჯავს ბრიუსელი თუ სხვა დედაქალაქი? ჩუმად იყვნენ. რატომ? იმიტომ ისინიც მონაწილე არიან ამ დეзинფორმაციული ქსელის. ასე დროს ნებისმიერი სპეკულაცია, რომ თითქოს სახელმწიფო რაღაცას აკლებს ამ ბრძოლას, არის აი ძალიან უგვანი საქციელი და ეს პირველი არ არის, ვთქვათ, ამ ძალების მხრიდან. ყველა ტრაგედია, ყველა სიკვდილი, ყველა სტიქიური მოვლენა უნდა გამოიყენოს სათავისოდ. იმის მაგივრად, რომ ვთქვათ, ასეთ პერიოდში მაინც ერი ერთიანი იყოს და ერთიანად ებრძოლოს, ყველა გასაჭირს, პირიქით ხელს უშლიან ყველაფერს, რომ ეს მობილიზაცია ისე არ შედგეს, როგორც საჭიროა. სამწუხაროა, რომ ოპოზიცია მუდმივად ჩასაფრებულ რეჟიმშია და ის გარდაცვლილი ადამიანები კიდევ ერთხელ მინდა მათ ოჯახებს მიუსამძივრო, დაბრალდეს ხელისუფლებას და ნაცვლად იმისა, რომ ისინი ობიექტურად მიუდგნენ ამ პროცესს, ცდილობენ ყველა ტრაგედია საკუთარი ვიწრო პარტიული და პოლიტიკური მიზნებისთვის გამოიყენონ, რაც რა თქმა უნდა არც პოლიტიკურად, არც მორალურად არანაირად გამართლებული არ არის, თუმცა რა ვქნათ, ეს არის დღევანდელი ოპოზიციის სახე, ისინი ასეთები არიან, ჩვენ ამას რეალობას ვერ გავიქცევით, თუმცა როგორც გითხარით, ყველა შესაბამისი უწყება მობილიზებულია და თქვენ ყველაფერი გაკეთება იმისათვის, რომ არავინ დარჩეს ყურადღების გარეშე.